მახსოვს 1999 წლის 9 აპრილი. ჩვენ ვნახეთ, როგორ დაესხა თავს საბჭოთა კავშირის ხელისუფლება ქართველ ხალხს და თუ როგორ იდგნენ ქართველები საკუთარი თავისუფლების დასაცავად. და მნიშვნელოვანია, რომ დღეს ყველა ქართველი დადგეს საკუთარი ევროპული მომავლის დასაცავად. Მე არ ვერევი საქართველოს შიდა პოლიტიკურ საქმეებში. თქვენ გაქვთ უფლება დემონსტრაციებზე გამოხვიდეთ. გამოხატოთ თქვენი მოსაზრება. ქართველ ხალხს მინდა ვუთხრა, ჩვენ ხედავთ და გვესმის, რამდენად მნიშვნელოვანია იყოთ ევროპის ნაწილი. საქართველოს მთავრობამ განაცხადა, რომ ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანება კაფიო პრიორიტეტია. ჩვენ ამას სრულად ვუჭერთ მხარს. Და ეს პროცესი ხალხის მხარდაჭერის კუთხით, ასევე ის თუ როგორ მიუდგება მთავრობა ამ პრიორიტეტს, ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში უნდა იყოს. ეს არის მთავარი გზავნილი. აქ მოვედი იმ ევროპული იდეალების მხარდასაჭერად, რომლებსაც მხარს ჩვენ ყველა ვუჭერთ. ქართველები ევროპელები არიან.